Ეკოპარკის აღორძინების სიმბოლური დასაწყისი. Ასე უწოდეს უკრაინელებმა კამეჩების ხარკივის ეკოპარკში საქებთან ერთად დაბრუნებას. Ეს კამეჩები 2022 წლის გაზაფხულზე რუსული ძალების მიერ სასტიკი დაბომბვის ფონზე ტყეში გაიქცნენ. Ზოოპარკიდან ცხოველების გაქცევის შემდეგ თანამშრომლებმა აღარაფერი იცოდნენ მათ შესახებ. Ახლა კი სამი კამეჩი და ორი ზაქი განადგურებული და მიტოვებული ეკოპარკის ერთადერთი ბინადრები არიან. Ლიპიდობსტრილი ზალეშილი ხ პარკი ვოლიერი. Evakuacijos dros ceckhlis kvesh aghmochndit da kamechebi galiashi davtovet. Zliari dabombvisas galiis territoria ganadgurda da kamechebi garet gamovitnen, gaiktsnen. Chven ki amis shesakheb ramdenime dghis shemdeg shevitqvet. Vitsodit rom tqeshi gaiktsnen, tumtsa gauchinardnen. Sul khutni iqnen, ori oms sheetsira, sami ki gaiktsa. Turme ori matgani maket qopila da akhla ukan dabrundnen, or zaktan ertad, omis shvilebi. Detai vini. Харкивის რეგიონში სასტიკი ბრძოლების დროს ზოოპარკის 6 თანამშრომელი დაიღუპა, მათ შორის ერთი მოზარდი. ისინი ცხოველებს ევაკუაციაში ეხმარებოდნენ. 4 მათგანი დახვრიტეს, მათ რუსმა ჯარისკაცებმა ესტროლეს, მაშინ როცა ისინი ცხოველების გადარჩენას ცდილობდნენ. ეკოპარკის ხელმძღვანელის თქმით, ობიექტის 95% განადგურდა. განადგურდა ვოლიერები, შენობები, მოკვდა ბევრი ცხოველი. ზოგიერთი ბომბებს შეეწირა, ზოგი შიშისგან მოკვდა. ბევრიც ტყეში გაიქცა. ზოოპარკის თანამშრომლებმა საკუთარი სიცოცხლე გასწირეს. წარმოგიდგენიათ ასეთ ზონაში დარჩენა. დარჩენა იმისთვის, რომ ცხოველები გადაერჩინათ. ჩვენი ორი თანამშრომელი აბაზანაში ვიპოვეთ გარდაცვლილი. ორივე მათგანს ხელში სათლი ეჭირა. ერთს სტაფილოთი ჰქონდა სავსე, მეორეს კი ძაღლის საჭმელი ჰქონდა. ამით იყვნენ შეიარაღებული და ამიტომ უნდა მოეკლათ. მაშინ, როდესაც ჩვენ თავზე ბომბები დაფრინავდნენ, ცხოველები აღარც საკვებს იღებდნენ და აღარც წყალს. ზოგიერთი მათგანი კვირების განმავლობაში არ ჭამდა. ჩვენ ყავდა ძაღლები, რომლებიც 80 კილოგრამს იწონდნენ, მანამ სანამ რუსეთი უკრაინაში შემოიჭრებოდა. გაზაფხულზე რომ ავწონეთ, უკვე 30-40 კილოგრამს იწონდნენ. ფელდმანის ეკოპარკი ხარკივის რეგიონში დასვენების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადგილი იყო. ეკოპარკში 5000-ზე მეტი ცხოველი ბინადრობდა, მათ შორის იყვნენ იშვიათი სახეობის ცხოველებიც.